გამომშვიდობისა მეცხრე ტალღაც წარმოგიდგენთ ახალ პროექტს. ადგილობრივი დრო ასე ქვია გადაცემას, რომელიც დეტალურად გაგაცნობთ თვითმართველობის საქმიანობას. პროექტს ამოუწყობლო კომპანია მეცხრე ტალღა ორგანიზაცია MSI-სთან ერთად USAID-ის დაფინანსებით ახორციელებს. თვითმართველობის გამჭვირვალობა, ასე დავასათაურეთ დღევანდელი გადაცემა. სტუდიის სტუმრებთან ერთად ჩვენ ვისაუბრებთ, რამდენად გამჭვირვალეა ადგილობრივი თვითმართველობის საქმიანობა. ჩვენი მთავარი სტუმარია საკრებულოს თავმჯდომარე ვანო საღინაძე, ასევე სტუდიაში არიან საკრებულოს წევრები. Მასმედიისა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები. Ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ საკრებულოს თავმჯდომარის პირველი მოადგილე მაგდა მენაბდე, თუმცა ის სტუდიაში გაურკვეველი მიზეზების გამო არ მოსულა. Მაყურებელს შევახსენებთ, რომ თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში ტელეფონის ნომერზე 22-51-14 და სტუდიის სტუმრებს დაუსვათ თქვენთვის საინტერესო შეკითხვა. Ასევე შეგიძლიათ Facebook-ზე ჩვენს კედელზე და ფიქსურო თქვენი მოსაზრებები, დაუსვათ სტუმრებს შეკითხვები და ჩვენ მას გადაცემის მსვლელობის პროცესში წავიკითხავთ. მაშასე ვიწყებთ საღამოშვიდობის საბატონო ვანო, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. რატომ უნდა იყოს თვითმართველობის საქმიანობა გამჭვირვალე? პირველ რიგში მინდა მივესალმო ტელემაყურებელს, მოთხრობებს, მივესალმები სტუდიის სტუმრებს, მოსაზრებად რომ ქალაქ პოჩი ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები უკვე რამოდენიმე წელია მიმდინარეობს. ჩვენ ვყავს უკვე მეოთხე არჩევის, მეოთხე მოწვევის საკრებულო. თვითმართველობის, აი დემოკრატიის ხარის მთლიანად ქვეყანაში ბევრად არის დამოკიდებული თვითმართველობის კანონი, თვითმართველობის არჩევნები და აქედან გამომდინარე თუ რამდენად აკმაყოფილებს აღნიშნული კანონი და საერთოდ პროცესი იმ მოთხოვნებს, რაც არის თანამედროვე დემოკრატიულ ქვეყნებში. მე მინდა თქვა, რომ თვითმართველობის განვითარება ეს დინამიკური პროცესია, ამიტომ ამის მოსწრე ჩვენ ვართ აი ამ წლების განმავლობაში, რომ კანონი თანდათანობით იხვეწებოდა, თანდათანობით იცვლებოდა. რაც შეეხება 2010 წლის კანონს, ეს უკვე ახალი კანონი არის თვითმართველობისა, რომლის მიხედვითაც მოხდა არჩევა და მუშაობს ამჟამად საკრებულოს. აღნიშნული კანონი დამუშავებულია როგორც ადგილობრივი ექსპერტების, ასევე უცხოელი ექსპერტების, გამოცდილი ექსპერტების მიერ და აღნიშნული კანონი, როგორც აფასებს უცხოეთის განვითარებული ქვეყნების ექსპერტები, საკმაოდ ნორმალურია, საკმაოდ ასახავს დემოკრატიულობის პრინციპებს და ფიქრობ, რომ ეს არის წინადადგმული ნაბიჯი. მთავარი მოთხოვნა აი ამ კანონის დამუშავებაში ეს არის, რომ იყოს საქმიანობა გამჭვირვალე, მაქსიმალურად იყოს მოსახლეობა ჩართული აღნიშნულ მართველობაში და AES პრინციპები ასახული არის ადგილობრივი თვითმართველობის ორგანულ კანონში და ჩვენი საკრებულოს ზუსტად ხელმძღვანელობს AES კანონზე და ძირითადად იცავს ამ პრინციპებს, რაც არის დემოკრატიულობის მთავარი პრინციპი, თვითმართველობის საქმიანობის გამჭვირვალობა, ბიუჯეტის გამჭვირვალობა და მოსახლეობის მაქსიმალური ჩართულობა აღნიშნულ საქმიანობაში. საინტერესოა, ავალდებულებს თუ არა თვითმართველობას გამჭვირვალობის კანონმდებლობა. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ იურისტის მოსაზრება, რომელიც დღეს ჩვენთან სტუდიაში არის. გისმენთ გიორგი. თალმებით, პირველ რიგში მინდა მოგელოცოთ ეს ახალი პროექტი და მინდა აღნიშნო ამ პროექტის მნიშვნელობა მოსახლეობის ჩართულობის კუთხით თვითმართველობის საქმიანობაში და მინდა აღნიშნო ასევე, რომ ბოლო წლების განმავლობაში შეიმჩნევა გარკვეული ხელჩატეხილობის პრობლემა მოსახლეობასა და ადგილობრივ თვითმართველობას შორის, ანუ თითქოს გაუცხოებული არის ეს ორი სფერო ერთმანეთისაგან. რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, რა თქმა უნდა, აუცილებელი არის და კანონმდებლობაც ავალდებულებს, რომ ყველა პროცესი, თვითმართველობის პროცესები იყოს საჯარო განხილვებისათვის, მოსახლეობის ჩართულობისათვის. საკრებულოს ხდომები, რა თქმა უნდა, არის საჯარო და ნებისმიერ მოქალაქეს შეუზღუდავად უნდა შეეძლოს მასზე დასწრება და საკუთარი აზრის გამოთქმა. გასაგებია, დიდი მადლობა ბატონო ვანო, რამდენად ახერხებთ იმას, რომ თქვენი საქმიანობა იყოს გამჭვირვალე? მოგახსენებთ, რომ პირველ რიგში რაც ჩვენ ორგანული კანონით გვაქვს აღნიშნული და რაც ბზანა ბატონო გიორგი, აი ეს პრინციპები ჩვენთან დაცული არის. საკრებულოს ხდომები არის მაქსიმალურად გამჭვირვალე. არავის არ აქვს შეზღუდვა, რომ თუ სურვილი აქვს დაესწრო საკრებულოს ხდომას. აგრეთვე მინდა თქვა, რომ მთავარი დოკუმენტი, რასაც თვითმართველი ქალაქ პოტის აგებლობრივი ბიუჯეტი ჰქვია, ის შედგენის დროს ითვალისწინებს მაქსიმალურად მოსახლეობის ძირითად მოთხოვნებს
ამის მაგალითი იყო თუნდაც ის რომ ჩვენ ივნისის თვეში საგაბრიელოს წევრები გავედით მოსახლეობაში და ახლობებით 100 შეხვედრა ჩავატარეთ ჩვენ მოსახლეობასთან იმიტომ რომ ივნისში იგეგმება ძირითადი პარამეტრები 2013 წლის აგლობრივი ბიუჯეტის და გავიგეთ აზრი რა სიტყვებს ერთადში მოსახლეობა შემდეგ ამას ჩვენ დავალაგებთ ყველაფერს გარდა ამისა ასევე მოსახლეობასთან მუშაობს ჩვენი მუნიციპალიტეტის ორგანოები ისინიც აგროვებენ შესაბამის მასალებს და შემდეგ შევაჯამებთ და თანხების და მიხედვით ძირითადად პრიორიტეტებს რაც მოსახლეობას სურს გავითვალისწინებთ ბიუჯეტში რომელიც შემდეგ შესრულდება მომავალ წელში. მიმდინარე წელს ბიუჯეტიც აიგებმა ასე 2011 წელს. ასევე მინდა აღვნიშნო რომ საგრებულოს კარები დაკეტილი არის ყოველდღიურად ჩვენ მოქალაქეებს ღებულობთ ასე ვთქვათ რეგლამენტის გარეშე მაგალითად ჩემთანაც და ჩვენ საგრებულოს წევრებთან მოსახლეობა მოდიან დროის ნებისმიერ შვალეთში ჩვენ ღებულობთ მას უსმეთ მას თუ რაიმე შეგვიძლია დახმარება არის ცდილობთ რა აღმოჩინოთ დახმარება თუ რაიმე აზრი არის ისეთი რომელიც ქალაც წააღდგება და საქმე წააღდგება ვითვალისწინებთ მაქსიმალურად ასე რომ ზედათში მე ფიქრობ რომ პოტი საგრებულოში თავარი დემოკრატიულობის პრინციპი გამჭირვალობა დაცული არის და შემდგომშიც ჩვენი თავარი ამოცანა იქნება რომ მაქსიმალურად იქნას გათვალისწინებული ქალაქის მოსახლეობის აზრი. მოდით მოусმინოთ მერიისა და საკრებულოს პრესსამსახურების წარმომთანამშრომლებს. თქვენ რამდენად უწყობთ ხელს ჟურნალისტებს იმაში რომ ხელისუფლების საქმიანობა იყოს გამჭვირვალე? მოგესალმებით. მე გახლავართ შორენა ჩოკორაია, საკრებულოს თავმჯდომარის თანაშემწე საზოგადოებასთან ურთიერთობის საკითხებში. ძალიან სასიამოვნოა, რომ პროექტი დაიწყო. დარწმუნებულები ვართ, რომ ამ პროექტით ძალიან ბევრი კარგი რამ გახდება ნათელი. მინდა აღნიშნო ერთი რამ, აქ თქო ეს გაიჟღერა ესე, რომ მოსახლეობასა და თვითმართველობას შორის არის გაუცხოების თითქოს პროცესი და რაღაც ხიჩატახილობაზე იყო საუბარი. მე არ ვეთანხმები ამ მოსაზრებას, ვინაიდან და რადგანაც მაქსიმალურად ვცდილობთ გქონდეს ძალიან ღია ურთიერთობა როგორც მოსახლეობასთან, ასე მასმედიასთან. ჩვენი მუშაობა აგებულია საჯაროობისა და გამჭვირვალობის პრინციპებზე და მაქსიმალურად ვცდილობთ რომ აი ეს პრინციპები გავატაროთ ჩვენი მუშაობის განმავლობაში. საკრებულოს ხდომები არის აბსოლუტურად საჯარო, ღია. ყველა მოქალაქეს აქვს უფლება დაესწროს საკრებულოს ხდომას. ეს ძალიან ადვილად ხდება. გარდა ამისა, თვის დასაწყისში ჩვენ შევიმუშავებთ რეგლამენტს, რომელიც იდება საკრებულოს ვებგვერდზე და ყველას, მათ შორის მოსახლეობასა და მასმედიის საშუალებებს, აქვთ იმის უფლება ნახონ ეს და საშუალება აქვთ რომ გაეცნონ დღის წესრიგს, ჩასატარებელ ღონისძიებებს, საკრებულოს ხდომებს, კომისიის ხდომებს, ასე რომ მე ვთვლი რომ საკრებულოს მუშაობა, ადგილობრივი თვითმართველობის მუშაობა არის აბსოლუტურად გამჭვირვალე და დემოკრატიულ პრინციპებს ეფუძნება. დიდი მადლობა. თამარ, თქვენ საკმაოდ ხშირი ურთიერთობა გიწევთ ჟურნალისტებთან, რამდენად უწყობთ მათ ხელს, ძირითადად რა პრობლემებს აწყდებით? მოგესალმებით. პირველ რიგში გილოცავთ განახლებულ სტუდიაში ეთერს. რა მინდა გითხრათ, რაც შეეხება მასმედიასთან ურთიერთობას, ვთვლი რომ დღესდღეობით თვითმართველობას არანაირი პრობლემა არ გააჩნია მასმედიასთან ურთიერთობის. ძირითადად უმეტესწილად ვეყნობით იმას, რამე თუ კულტურული თუ ესე ვთქვათ სპორტული ღონისძიება ტარდება ქალაქში, ძალიან ახლო და მჭიდრო ურთიერთობა გვაქვს ადგილობრივ თუ ცენტრალურ ტელევიზიებთან. ხდება ოპერატიულად ინფორმაციის მიწოდება, შესაბამისად და საქმის კურსში ჩაყენება, ასევე ბეჭვით მედიასაც ძალიან აქტიურად უკავშირდებით და რომ გითხრათ, რომ ინფორმაციის ვაკუუმი აქვს ადგილობრივ ტელევიზიას ან ცენტრალურ ტელევიზიას თვითმართველობის მხრიდან მსგავსი რამ არ ყოფილა. მადლობთ, მოდით მოусმინეთ ჟურნალისტებს. მაიკო, თქვენ რა პრობლემებს აწყდებით ძირითადად? მოგესალმებით. ხო, მუშაობის პროცესში მოკლედ რომ მოგესალმებით. მაია ძაგანია, ჟურნალისტი. რა თქმა უნდა, საჯარო ინფორმაციის მიღების დროს გარკვეულ პრობლემებს ვაწყდები. ამ შემთხვევაში ვისაუბრებ თუ რა ხდება ხობში, მინდა გამოვყო გამგეობა და საკრებულო ერთმანეთისგან. როცა თემაზე ვმუშაობ, გამგეობის პრესსამსახური ყველანაირად ცდილობს მაქსიმალურად სწრაფად ჩამაწეროს მეორე მხარე, რათა სიუჟეტი დროულად მოამზადო. თუმცა განსხვავება არის საკრებულოში, სულ სხვაგვარად ხდება. ერთ-ერთმა თანამდებობის პირმა
amicrzala sacrebulos xdomis gadageba me rogot jurnalisti ratkma unda bashukeb shevdivar mamzadeb masalas magram mogexsenebat rom televiziistvis autsilebelia kadri akedan gamomdinare me sacrebulos xdomebze siuzhets ver vamzadeb fikrobrob am shemtkhovashi chemi uplebebi irgveba da tuki sacrebulos xdoma ari sajaro rato Tu kiki aram sacrebulos xdoma ari sajaro da rato itkhobs es pironeba akreditatsias da rato ar gvadzrobs gadaghebis uplebas. Rotsa gixteba sajaro informatsiis gamotkhova maiko, mashin ra procedurebis gavla gixteba da aqtebi tu ara amjerat problemebs. Am შემთხვევაში გამგეობასთან ნამდვილად არ ვაწყდები პრობლემას, მინდა კიდევ ერთხელ აღვნიშნო, რა შეეხება საკრებულოსთან გარკვეული პრობლემები არსებობს. ყოველ შემთხვევაში კომისიის თავმჯდომარეების და რეგიტ საკრებულოს წევრების ჩაწერის პრობლემა არ მექნება. ქალბატონებო თამართან ათია, თქვენ როგორ იქცევით ამ შემთხვევაში, როდესაც საჯარო ინფორმაციის გამოთხოვის მოთხოვნით მოგმართავენ ჟურნალისტები? რეაგირებთ მაშინვე თუ იყენებთ კანონით მინიჭებულ უფლებას და 10 დღეში ხდება პასუხის გაცემა გამოთხოვის ინფორმაციაზე? მინდა მოგახსენოთ, რომ ამ კუთხით თვითმართველი ქალაქფოთის საკრებულოში შესანიშნავად არის სიტუაცია, იმიტომ რომ ჩვენ არ აგვაქვს არც ერთი საჩივარი, არ გვყავს არც ერთი განაწყენებული არც პიროვნება და არც ჟურნალისტი, იმიტომ რომ როგორც კი შემოდის წერილი, რეაგირება არის კანონით გათვალისწინებული ვადები, რეაგირება ხდება ორ დღეში, ან იმ შემთხვევაში თუ ინფორმაცია არის დიდი და მოსაძიებელია, ან რაღაც პრობლემებთან არის დაკავშირებული, გვაქვს 10 დღიანი ვადა, რომელშიც ვეტევით, ყოველ შემთხვევაში ჯერ მსგავსი რამ, პრეტენზიები არავის არ ქონია. ამას ამის დასტურად შეიძლება ჩაითვალოს ის, რომ საჯარო ინფორმაციის მოთხოვნით საკრებულოში ყველაზე მეტი წერილია ამ წლის განმავლობაში შემოსული, სადღაც თუ 2010-11 წლებში ეს საჯარო ინფორმაციის მოთხოვნით იყო სადღაც წლის განმავლობაში 40-50 განცხადება, უკვე ამ 7-6 თვის განმავლობაში ამ ციფრს გადააჭარბა. ესე რომ პრობლემები არ ქონია. იმედია ჟურნალისტების აღნიშნა. თამარ, როდესაც საქმე ეხება ტელევიზიას, ელექტრონულ მედიას, რადიოს, 10 დღის შემდეგ მოწოდებულ ინფორმაციას ფასი ეკარგება, ამ შემთხვევაში როგორ იქცევით? იცით რა არის, როდესაც ხდება ინფორმაციის გამოთხოვა თვითონ მასმედიისაგან, გააჩნიათ რა სახის ინფორმაციის გამოთხოვა ხდება. როგორც შორნას დავეთანხმები, ანუ შეიძლება მოხდეს ორ დღეში, შეიძლება 10 დღეში, მაგრამ ხდება ისე, რომ ინფორმაციაზეა დამოკიდებული, ერთი თვის განმავლობაშიც კი დაგვჭირდეს პასუხის გაცემა. გააჩნია რა სახის ინფორმაციას ითხოვს თვითონ მასმედია. ასე ბატონო, თქვენს შემთხვევაში როგორ ხდება, როცა თქვენ მოგმართავენ, მაშინვე თანხდებით ინტერვიუზე, თუ სხვა თანამდებობის პირების მსგავსად წერილობით პასუხს? ერთერთობით ასეთი პრობლემა ჩვენთან არ ყოფილა. საჯარო ინფორმაციაზე გარბატონმაშ ნათია მოგაწოდათ ინფორმაცია, რომ ჩვენ არც ერთი პრეტენზია არ ქონია მიმართულებით. ასევე თუ ინტერვიუზეა საუბარი, აქაც პრობლემები არის. აი მესე დაღასაც ბევრჯერ მომმართავს და არასდროს არ შეკვლიათ მათ პრობლემები და არც ტელევიზიას ეს პრობლემები არ შეეფნება. გასაგებია, ჩვენ სტუდიაში გვესწრება ორგანიზაცია MSI-ის რეგიონული კოორდინატორი სამეგრელოში, ბატონი ვახტანგ ჯავახაძე. ბატონი ვახტანგ, თქვენ ბოლო პერიოდში ხშირად გიხდებათ დაკვირვება მედიისა და თვითმართველობის საქმიანობაზე. მოკლედ რომ შეგვიფასოთ ფოთის მაგალითზე, როგორია ეს ურთიერთობები? მე შემიძლია ვთქვა, რომ ეს ურთიერთობები დადებითი მიმართულებით იყო თავიდანვე. ხდებით გასაღებად საქმიანობა არის ხო? ხდებოდა გადასქოლნიშობები, ტარდებოდა ფოთში, მაგრამ ამას არ ქონდა სისტემატური ხასიათი. ეს ყველაფერი გამოწვეული იყო ტელევიზიის ფონდების სიმძირის გამო. მაგრამ ამჟამად USAID-ის გრანტის დახმარებით ამას მეცა სისტემატური ხასიათი. მე ადრე გავაკეთე მოკვლე ამ ტელევიზიას, საკმაოდ მაღალი რანგის პროფესიონალი კადრები ყავს და იმედი მაქვს, რომ ეს მუშაობა კარგად განხორციელდება. ჯერჯერობით მეუნახე ორი გადაცემა აღნიშნული ტელევიზიის მიერ, გაკეთებული ეს იყო თვითმართველობა და ჩვენ, ძალიან მაღალ პროფესიულ დონეზე გაკეთებული და შეეხებოდა აქტუალურ პრობლემებს. მე იმედი მაქვს, რომ ხალხის სარწმუნოება გაიზრდება ამ გადაცემებში და ბუნებრივია მათი ნდობის ხარისხიც ადგილობრივი თვითმართველობისადმი გაიზრდება და დაინახავენ, თუ რა ტიტანური შრომის გაკეთება უხდება თვითმართველობას მრავალი პრობლემის დაძლევისათვის.
Mă gândesc că mă gândesc la mine, dar mi-e să mă programez la ceva, asta o să urmez armă de webs. Mă gândesc la ce a Pirul ăștia din Madluba mi-a dat gada că a fost studiat și moțovi satuis, da, sit cu ismoțemi satuis. Sopo, mi-a dat auc niște norom, megahti, tramodeni metalisti, narasamtor, organizații, aromadgeneli, tam conda, ahlul, tiel, tobat, tumartolobis, aromadgeneleptan, vestrebodit, sacrebulos, htomeps, agreto, comisii, htomeps, da, ceni, ertertim, tavari, funcția, survili, da, moțodeba, isihorom, sazugadoeba, opeliho, activuri. Ahlak, ceni, acum s-au obrobit, tramdinat, gamciorvali, da, mi-a vitrat drum, metna klebat gamciorvali, am intom rom, ratkma unda, șezgudu, arana, ele ar se bobs, imisarom, mokala, ke survili, șemtrovași, șeuzlia, da, tausupla, șeuzlia, da, esros, rogurt, comisii, schtomeps, a sebe, sacrebolus, schtomeps. Agretve misi aktivurobis shemtkhovashi tavisuplat sheuzlia informatsiis mozieba qol shemtkhovashi chemtan armasula jer adamiani da arutkams rom man informatsia moitkhova da is ver miigo da rato ambob metnaklebat gamjrvale ambob imitom rom sazugadoebis gasaaktivureblad pikrobrob sazugadoebis garda aris braleuloba tava titmartvelobis gaundinare ikidan rom tsefan goga maxsena khid chatekh Mă gândesc că arar se bobs hidi, rasa scuia sa zugadoi biseda, tu ești martor lobis, urtier tuba. Am șem trovași, bunebrivie, ce unda, au nici nu dau ucile la drum, sa zugadoi ba, tauis, hreb, unda stiu obdes, unda activ obdes, sa zugadoi brivi, ca RTNB, unda ihos, amis liderebi, amis locomotivebi, se rog cuat, da, adgilobriu tu ești martor loba, unda uc obdes, amas hells. Tu mi-ai hlat ce un șeguzle, oponente, mă gui pasu honrom, helișet hobari, si isrom, tauisu palie, hiada, sa gerova. Atunci, chiar să jaluas, xtomebi, surul deșem trăvășii, cu ala șeuzlea ro daestros. Mă amas dar tu ne bolivă da, bune brivia, copila, deșem trăvășii ro deșat, carcoul deșgup imu calakebis, mat conda surul daestre bune să crebulos xtomas. Tumca, acariș de ultim momente, bocalakebis informire buluba acariș upirveles xovlisa. Ai amis satindari. Da, adgilobriu titmartoloba unda iqos upro metad motivirebuli imisatvis rom galakeebis tit informilobuloba moaxtinos. Ai mas shemdeg unda movtkhovot chven sazogadoebas aktivuroba. Da, mapatiet ertsitut me samtsukharod unda aghnishno rom დღეს დღეობით ეს ურთიერთობა შემოიფარგლება მხოლოდ და მხოლოდ იმით რომ მოქალაქეები საკრებულოში Meriași, modian, holdam, hold, eti miznit, umeteșem tchovași, am bob, esaris dahmareba, finansuri. Esaris finansuri, dahmareba, ca om din are socialul, dahmareba, obidan, esca se gebe. Adam, ma pati, eti tu ti dau, da, mem, da, mușcă. Ca om din are, eti din are, calac, sagus, șezleba, eti cu asfua, calac, eti anșidare, bet, argi, idealul lui bunebriviara, argi socialul lui programe bi, da, jandatul scutrit, Holdam, holdam, amiti și moi parcleba, sa zugadoi bis, este rutcat activ, robot calebiși. Este rutcat talian sudi, am gândit, unde și moi parcleba des, upro partomaștabiani, tanem șomluba, unde ar se bobdes. Dar aia mașii, picroprom, orivem, hare, unde ai cos actualul recea bune. Didi Madluba, pat, on gocet cu animo sa zreba. Madluba, smogarsen, bolo, bolo, mehri sa microponi. Gocet dolba, ia, sa grebulo se vrui. Infrastructurii comisiei stau și domare, democratul lui Mozdrobe, iar în sacatul lui Spotis, organizații sunt scămțoanele. La alt pământ, da, la tema ele, Salian s-a interesat, iar Salian s-a interesat, un new sidis programit, Horcil de Badaic, pe Calac și sunt s-a zugat doi, informire, plus, s-a zis, s-a tragat democratul lui, s-a zis, Helisuplebiza, Halfis, Mosahleobis, Tahoeba, Mohtes, Galizalian, Gargi, proiect Edam, Ivesal, Mibiemas, Holurace, Heba, concretul la temas, Camciul Valuba. Camciul Valuba, Halfmai, Zogadi tema, mai insaga, Zogadi prazada, Ruca Kveranaši, Sazut, Scanshuebuli, Azris, Ignorire Bahteba, Ruca Kveranaši,
ადამიანის უფლებებზე, უფლებები დაცული არ არის. თუმცა ქვეყანაში ყველანაირად მოსდევენ ადამიანებს, ვინც მათთვის მისაღები არ არის, ძალიან ძნელია გამჭვირვალობას ვიზე ზოგადი თემა, მაგრამ რა შეეხება ჩვენ ქალაქში, ახლა ჩვენი საკრებულოს მუშაობა ნამდვილად ვერ ვიტყვი, რომ გამჭვირვალე არ არის. მე ვიტყვი პირდაპირ, რომ საკრებულოს მუშაობა ყველასათვის ღია და ყველა შეუძლია მიიღოს ეს ინფორმაცია, თუ რა ხდება, რა მდგომარეობა, რა საკეთებს, როგორ აკეთებს, მაგრამ ხა ბატონი მანოს მიმართავდა და მეთახმებ მაშინ, თუ ჩვენ მქონდა შარშანაც საუბარი, ალბათ წელსაც მქონდა საუბარი და გვექნება იმაზე, რომ იმისათვის, რომ გამჭვირვალობა უფრო ხარისხიანი იყოს, უფრო მისაღები იყოს და ინფორმირებულობა მეტი იყოს მოსახლეობაში, ამისათვის დიდი როლი უნდა შეასრულოს ტელევიზიამ. აი, ტელევიზია უნდა დავაფინანსოთ. არის, არსებობს თანხები ამ ქალაქში, ბიუჯეტს გვაქვს ისეთი, რომ ეს არის ხალხის ფული და უნდა მივცეთ საშუალება ადამიანებს მოსახლეობას არის. ამაში რას გულისხმობთ, იქნებ უფრო კონკრეტულად. არ კონკრეტულად შეიძლება, აი ეს თემა უცვლელად გასაკეთებელია, რომ მეტი ინფორმირება კონდეს ხალხს და შემდეგ ხელისუფლებამ უნდა იფიქროს, მაგრამ ძალიან ძნელია დღეს დღევანდელ პირობებში განსხვავებული აზრი აქვს დაახლოებით 70% ადამიანებისას და მათ ახლა თავისუფლება რომ იცენ, ამათ მომდა ტელევიზია და თქვენ ყველას მე ფიქრობ ეს ხელისუფლება ზარაცხობს და აქედან გამომდინარე გამჭვირვალობა კიდევ ეს ზოგადი ფრაზა. ახლა მე არ ვიტყვი რომ კორუფცია ჩვენ ქალაქში ამ კუთხით არ არის, მაგრამ გამჭვირვალობაზე რეალურად ვერ ვიტყვი რომ ახლა ყველა პროცესი გამჭვირვალეა. მე უბრალოდ ერთ მაგალითს მოგეტყვი, ძალიან მოკლე მაგალითს, რომ ინფრასტრუქტურის კომისიის თავმჯდომარე ვარ. ვარ აი პროექტებში აბსოლუტურად უნდა ვიყო ყველა პროექტი რაც ინფრასტრუქტურულს ეხება ქალაქში ჩართული ვარ. ბატონ ივანო, ყოველდღიური კონტაქტი გვაქვს ჩვენ. ეგებ რაღაც მოვარგოთ ამ ეგებ რაღაც გავაკეთო და ამაზე ყოველთვის გამშელობა და მე უბრალოდ მივესალმები ასეთ მართლა კონსტრუქციულ ურთიერთობას. მაგრამ ახლა არსებობს აქ აღმასრულებელი ხელისუფლებას, არსებობს საკანონმდებლო, ყველას აქვს თავისი ფუნქცია, ყველას აქვს თავისი მოვალეობები. ახლა როცა დიდი პროექტები კეთდება ამ ქალაქში, რა თქმა უნდა, საზოგადოება უნდა იყოს ინფორმირებული. აი გამჭვირვალობაზე როცა გვაქვს საუბარი, არის კონკრეტულ თემას ვიტყვი. და არ არის ბატონო გოჩას საზოგადოება. არა, თემა ეხება სულ გამჭვირვალობას ეხება. ეხება ამ თემას. და არის ქალაქში, ჩვენს ქალაქში ამის პრობლემა არის, არ არის. არა, პრობლემა როგორ არ არის, პრობლემა არის, ახლა მე ერთ კონკრეტულად გეტყვით, როცა ინვესტიციული ინვესტიციაზია საუბარი და როცა ფოტოსურათებს მანახებს ბატონი მერი და აღმასრულებელი, რომ აი ეს უნდა გაკეთდეს ქალაქში სანაპირო ზოლი და იქ უნდა გაშენდეს რაღაც მეგაპოლისებით, რაღაცი დახატული სურათებია, ფოტოებია, მე მსიამოვნებს, რა თქმა უნდა, პროექტის შესანიშნავი იდეა კარგია, მაგრამ როცა ეწუთი ძალიან ხო, როცა მილიონებზია საუბარი, ვიღაც ინვესტორი მილიონებს დებს, რაღაც ინტერესი ხო აქვს, მაგრამ მე მაგალითად არ ები არც შეხვედრებს რომ უნდა გავიგო, მე უნდა ვიცოდე რომ რა ინვესტორს რა პრობლემა ან რა ის აქვს დაინტერესება თუ მილიარდები ჩადებს რა პრობლემა რა შენ მდგომარეობას მდგომარეობს რატომ ვერ მდგომარეობს თუ გამჭვირვალე არ მიდის ეს პროცესი მე უნდა ვიცო რა პრობლემა ვიცო თანხმებით თუ არა შენ დავიწყე ბატონ ლაშას მინდა უთხრა მან აღნიშნა რომ მეტნაკლებად გამჭვირვალე რა თქმა უნდა ახლა მე არ ვიტყვი რომ აბსოლუტურად ყველაფერი ისე არის კიდევ გამიმეორებ რომ პროცესი არის დინამიკური პროცესი, ამიტომ მიმდინარეობს დახვეწა, მიმდინარეობს ასე ვთქვათ პრაქტიკის გამოყენების, სრულყოფა გამოყენების და კიდევ ბევრი დაიხვეწება, მაგრამ ძირითადში ეს პროცესები გამოწვევებია. მე მინდა ბატონ ლაშასთან მიმართებაში ვთქვა, რომ ჩვენთან მოსახლეობა მოდის არამარტო დახმარების მიზნით, არამედ სერიოზული წინადადებებით მოდის და თვით ბატონ ლაშასთანაც არ ერთი მინახავს მე მსური ჩვენთან თანამოქალაქე, რომელმაც გარკვეული რაც აზრები შეესთავაზა. გარდა ამისა, საკრებულოსთან შეხმული არის საზოგადოებრივი სათათბირო, სადაც რომელიც დაკომპლექტებულია ქალაქში არსებული გამოცდილი ადამიანებით, რომელიც პროექტზე აგზავნის საკრებულოში, განიხილავს, აქვთ მათ შესაბამის ფოთელებია, ისინი წლების განმავლობაში უმუშავიათ, იციან რა ატკივა ქალაქს და ამიტომ პროექტზე შემოდის ჩვენთან. გარდა ამისა, მადლობა მინდა უთხრა იუსაიც რომ დააფინანსა ეს პროგრამა, ეს აუცილებელია და ესეც განვითარებას ემსახურება ამმართველობის თვითმმართველობის. შეიქმნა კიდევ საზოგადოებრივი საბჭო ისევ საკრებულოსთან, საკრებულოს გადაწყვეტილებით, ესეც უკვე დაიწყო მოღვაწეობა და ჩართულია და ესეც ემსახურება ამ მიზანს. რა შეეხება ბატონ გოჩასთან ემართებაში, აქ საუბარი არის კონცეპტუალურ პროექტზე, ესე იგი ესკუზურ პროექტებზე საუბარი, რომელიც როგორც აღნიშნა ბატონ ოღაჩამ ნახა ის და ჩვენს ნახე და ვიცი ძალიან კარგად სრულდება ეს ყველაფერი, ეხება სანაპირო ზოლის განვითარებას, მაგრამ რეალურად აი ეს საკითხი ინვესტორებთან მიმართებაში არ დამდგარა. თუმცა ხა იყო გარკვეული უცხოელების უცხოელთა ინვესტორები, რომელსაც ჰქონდათ ესე იგი სურვილი რომ ჩაედოთ გარკვეული ინვესტიციები
მიიღო დიდი რაოდენობის მიწები და უშუალოდ ქალაქის ზღვის სანაპიროზე, მაგრამ ეს ისეთი ეს არის სახელმწიფოებრივი საკითხი და ასე მარტივად ესე გადაწყდება. მაგრამ ყველა ინვესტორს რომ მიიღებთ და ყველას ვერ დაუთმობ მიწას, აქ არ უნდა გარკვეული მიდგომა, სახელმწიფოებრივი მიდგომა და ამას სახელმწიფო განახორციელებს ჩვენთან ერთად, რა თქმა უნდა. Ну, ახლა შეიძლება იყოს რაღაც მომენტები, რომელიც ყველაფერი აჩენდეს მე, დროში ყველაფერი ესენი გამოშთება, რა შეეხება სატელევიზიო დროს ეს შენიშვნა მისაღებია, იმიტომ რომ მაინც მოსახლეობასთან ურთიერთობის მასიურობის თვალსაზრისით ტელევიზია ყველა სხვა სფეროს აღემატება. ჩვენ რა თქმა უნდა გვაქვს ჩვენი ვებგვერდი და ყველა ის დადგენილება იქნება თუ განგაგულება თუ რა პროექტი ყველაფერი დევს აქ, მაგრამ უშუალოდ როდესაც ტელევიზიით მიასწრი ეს უფრო ასე ვთქვათ პროდუქტიულია. ჩვენ შაშენაც ჰქონდა აღნიშნული ხელშეკრულება გაფორმებული ტელევიზიასთან და გადავცემდით როგორც საგრაბულოს სნომებს, ასევე კომისიების მუშაობებს. წელსაც გვაქვს ჩვენ ჩადებული ბიუჯეტში გარკვეული თანხები და მალე ალბათ გავაფორმოთ ჩვენ ტელევიზიასთან ხელშეკრულებას და დაიწყება საგრაბულოს სნომებისა და კომისიების მუშაობის გაშუქება ხალხისათვის ტელევიზიით. ჩვენ ყოველთვის ვაშუქებდით ბატონო რომ თქვენ საქმიანობას აქტიურად და სწორედ ეს პროექტიც ამას ემსახურება. რო უფრო აქტიურად გავაშუქოთ გეთახმებით დაფინანსებ ჩვენ დაფინანსების გარეშე თქვენ ყოველდღიურ ყოველ საგრაბულოს ნომას აშუქებთ და დიდი მადლობა ამისათვის. ეს ემსახურება ზუსტად იმ ინტერესებს რაც მოსახლეობას გააჩნია, მაგრამ სორია შენიშნა ეს უფრო ინტენსიური უნდა იყოს და ამიტომ ჩვენ შევეცდებით რომ ხელი შევუწყოთ აღნიშნული მასალის. მაგრამ ამ პროექტში უფრო მეტი შესაძლებლობა გვექნება უფრო დეტალურად გავაშუქოთ. კი ბატონო, არ ვიზარებთ ხედავთ და ახლა ჩვენ სეთერში რეკლამის დროა, ჩვენ პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით დაგვემდეთ. ვაგრძელებთ გამოშვებას, ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში ვართ. გუშინ მეცხრეტალღის ვებგვერდზე განხორციელდა კიბერშეტევა, რის გამოც საიტი გაითიშა. ვებგვერდის ჩართვა მხოლოდ დღეისათვის მოხერხდა, თუმცა არსებული ინფორმაციების ნაწილი დაკარგულია. ასევე ვერ ხერხდება გადაცემის პირდაპირ ეთერში გაშვება. აღდგენითი სამუშები ამ წუთებშიც მიმდინარეობს, თუმცა გადაცემის ყურება შესაძლებელია ფეისბუქის, მეცხრეტალღის ფეისბუქის ვებგვერდზე. ვებგვერდი უახლოეს დღეებში განახლებს მუშაობას, მაშასე ჩვენ განვაგრძობთ პირდაპირ ეთერში მუშაობას და უბრუნდეთ თემას. ჩვენ დღეს საუბრობთ თვითმმართველობის გამჭვირვალობაზე. ბატონო ვანო, რამდენად არიან ინფორმირებული რიგითი მოქალაქეები საკუთარი უფლებების შესახებ? ახლა ეს საკითხი ცოტა ისეთი საკითხია, ვინც დაინტერესებულია ზოგადად ინფორმირებულია და ნახულობს ინფორმაციებს, რა თქმა უნდა ინფორმირებულია. ზუსტად აი ეს მასმედია, ტელევიზია, ინტერნეტი, აი ეს ყველაფერი ემსახურება იმას, რომ მოქალაქეები მაქსიმალურად ინფორმირებული იყვნენ, რომ თვითმართველობის ორგანული კანონი აძლევთ მათ საშუალებას, რომ ისინი უშუალოდ მონაწილეობდნენ ქალაქის მართვაში, ჩართული იყვნენ მასში. იგულისხმება არა მარტო არჩევნები, როცა ჩატარდება და არჩევა თვითმმართველობა, არამედ შემდეგი პერიოდი, რომელიც თქვათ ეხება ბიუჯეტის შედგენას, სხვადასხვა ნორმატიული აქტების მიღებას. გარდა ამისა, კანონის მიხედვით მოსახლეობის გარკვეულ რაოდენობას აქვს საგრაბულოში კანონის ინიცირების წესით შემოსვლის და ასე შემდეგ. ასე რომ მოსახლეობა ძირითადში ერკვევა უფლებებს და როცა ჭირდება, იყენებს მას. რას ფიქრობთ ბატონ გოჩა, არიან თუ არა ინფორმირებულები მოქალაქეები საკუთარი უფლებების შესახებ? ვარ კომისიის თავმჯდომარეს თანამდებობის პირი მქვია და ჩართული ვარ ამ პროცესებში და მინდა რეალურად თქვა იმ შესაძლებლობების ფარგლებში. ახლა თვითმმართველობას დღეს სერიოზული კანონმდებლობით კონსტიტუციის სერიოზული უფლებები აქვს. ესე იგი ფაქტიურად ყველაფერს განაგებს, განკარგავს ბიუჯეტს, ასე მიმართულებებს, ყველაფერს განკარგავს და განაგებს ადგილობრივი თვითმმართველობა, საგრებულო. მაგრამ რეალურად ჩვენ მინდა მოსახლეობასაც მიმართოთ და მაყურებელსაც, რომ ჩვენს გვაქვს პრობლემები თვითმმართველებს, კონსტიტუცია შეიძლება ერთს გვაძლევს, მაგრამ ამავდროულად არის პრეზიდენტის განკარგულებები, ბრძანებულებები, რაღაც უფლებამოსილებები, უფრო მეტი გუბერნატორებს ეს შემდეგ შესაბამისად მერებზე და ასე შემდეგ და რაღაც თანხმედრაში ეს არ მოდის და რაღაც გარკვეულ შეფერხებებს აკეთებს ეს, მაგრამ ეს არ არის თავარი. თუ ჩვენ მოსახლეობასთან რეალურად გვინდა ურთიერთობა, თუ ჩვენ მოსახლეობასთან მართლა გვინდა და მოსახლეობის ბედი მართლა გვაწუხებს, მარტო არ უნდა შემოვიფარგლებოდეთ ახლა ეს სულ მესმის და ახლა მე თუ მეტე საარჩევნო წელია
და საარჩევნო წელს გასაგები ახლა ხელისუფლება რა პიარებს გააკეთებს, რომ აი მე გაძლევთ შუგს, გაძლევთ, გიკეთებთ ამას, მოგიწყობთ კეთილ, მოგიწყობთ ეზოებს, შემდეგ იმას მოგცემთ, ამას მოგცემთ, აბა დაგიფინანსებთ იმას, ავამტყოფებს ოპერაციებს და რა ვიცი, მთელ პროექტებს შემოაგდებს. ახლა ეს გასაგებია ეს, მოსახლეობა ახლა ამასაც მიჩოულია, მაგრამ მარტო ამით არ უნდა შემოვიფო, მთელი წლები გვაქვს ჩვენ, მომავალი წელი, ყოველი წელი. აი მოსახლეობასთან რეალურად თუ გვინდა დაახლოება, ხელისუფლება უნდა იფიქროს ისეთ პროექტებზე, რომ თვითონ აი საზოგადოება, მოსახლეობა გამოიყვანოს სახლებიდან, შესაბამისად მისცეს მას საშუალება თავისუფალი აზროვნების, თავისუფალი ცხოვრების, თავისუფალი მოქმედების. ახლა განსხვავებული აზრის ადამიანი მოვა და რაღაც ყველა ხელისუფლების წარმომადგენელი დისკომფორტს გძლებს, გძნობს. პლუს ამას ძალიან ბევრი ადამიანი განსხვავების მოდის ტელევიზიას, მიუღებელი მათთვის ტელევიზია და ინტერვიუებსაც არაძლებს. აი ასეთ პირ რატო არ უნდა მისცე? მე მაგალითად ყოველთვის მზადა ვარ, ბევრი მოსულა ჟურნალისტი, აი ჩემზე ძალიან ცუდი რაღაცები შეიძლება და მიუღებელი ყოფილიყავი მათთვის, მაგრამ ინტერვიუზე არასოდეს არ მითქოს ვარ, იმიტომ რომ შენი სახე, შენი ცხოვრების წესი, შენი მოქმედება, ყველაფერი უნდა იყოს ღიად და როგორ შეიძლება რომ კომენტაროდ გაუშვა ან რაღაც ისეთი გააკეთო? ყველას გაიცი რატომ არის პოზიციები ზოგჯერ ხდება ესეთი, რომ კომენტარს არაძლებენ. ამიტომ ჩვენი ბრალია ეს ყველაფერი. ჩემი წილიც არის ამაშიც, ამიტომ ჩვენ მეტი აქტიურები უნდა ვიყოთ. მე საზოგადოებას მივართავ, ხალხს მივართავ, ხალხო გამოფხიზდით, მეტად იაქტიურეთ. იაქ მეტი აქტიურები იყავით. აქ არამედ ყიას არბესლობებით, ყველა ქართველები ვართ ჩვენ. ჩვენ გვინდა ჩვენი ქვეყანა იყოს ძალიან ლამაზი, ძალიან კარგი, ძალიან ეკონომიურად ძლიერი, მაგრამ მარტო ხელისუფლება ამას 8 წელია უყურებს, ვერაფერს ვერ გააკეთებს. ყველა ერთად უნდა ჩავერთოთ და შეიძლება რაღაც გამოვიდეს. დიდი მადლობა ბატონგოჩა, მოუსმინოთ ლაშას. ანუ რამდენად არიან ინფორმირებულები საკუთარი უფლებების შესახებ მოქალაქეები? მე დარწმუნებული ვარ, უმრავლესობა ინფორმირებული არ არის იმის შესახებ, რომ მას აქვს უფლება ჩაერთოს გადაწყვეტილების მიღებაში. უმრავლ შეიძლება ბევრს ვერ წარმოუდგენია თუ როგორ შეიძლება ეს მოხდეს, იმიტომ რომ არჩეულია ხელისუფლება არის და ის მათ უნდა აკეთონ საქმე. თუმცა ძალიან სამწუხაროა, ბუნებრივია ეს და მინდა მართლაც მეც მივმართო ყველას და უთხრა, რომ ყველას აქვს უფლება დაესწროს კომისიის და საკრებულოს ხდომებს. ეს არის რთული საქმე, უბრალოდ საჭიროა მივიდეს, ინფორმაცია მიიღოს თუ როდის ტარდება ხდომა და შემდეგ დაესწროს. გამოთქვას კომისიის ხდომაზე, გამოთქვას თავისი აზრი. მე დარწმუნებული ვარ, როდესაც ხელისუფლებაზე იქნება საზოგადოებრივი ზემოქმედება, დარწმუნებული ვარ, ხელისუფლება იძულებული იქნება გაითვალისწინოს ეს. არ არსებობს კარგი მთავრობა, არსებობს მომთხოვნი საზოგადოება. აი ზუსტად ამ პრინციპიდან უნდა ამოვიდეს მოქალაქეების საზოგადოება და თავად ხელისუფლება, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ხელისუფლება თავის ნებაზე მოქმედებს, გამიგეთ? და თავის ნებაზე მოქმედება უკვე თვით ხელისუფლებას აზარალებს, ბუნებრივია, და ჩვენც ოპოზიციის წარმომადგენლები მარტო, ესე რომ ვთქვათ, შეიძლება ძალიან ცოტა ძალებით ვიყოთ და მარტო ჩვენ ვერ ავიღოთ ჩვენ თავზე ეს ტვირთი და გასაგებია. რახან პრესამსახურს მედიატორის როლის შესრულება უხდება? ალბათ ხშირად მოგმართავენ მოქალაქეები. აქ თუ იციან თუ არა მათ რისი უფლება აქვთ და რისი არა, თქვენი შეფასებით? რაც შეეხება იმას, იციან თუ არა მოქალაქეებმა რისი უფლება აქვთ, მე ვთვლი, რომ ქალაქის მოსახლეობა საკმაოდ კარგად არის ინფორმირებული იმის შესახებ, თუ რა მუშაობას ეწევა ადგილობრივი თვითმმართველობა და როგორ წარმართავს მის საქმიანობას. ამის დასტურად შემიძლია მოგიყვანოთ ესეთი მაგალითი, რომ საკრებულოს წევრები კვარტალში ერთხელ, ორჯერ, უფრო ხშირად კიდევ ზოგჯერ გადიან უბნებში, ხვდებიან მოსახლეობას, პრობლემების შესახებ უშუალოდ მათგან ისმენენ და შემდეგ ხდება ამ პრობლემების გათვალისწინება ამა თუ იმ საკითხის გადაწყვეტის დროს. დანარჩენი, აი რაც შეეხება იმას, რამდენად იციან საკრებულოს ხდომის შესახებ ან კომისიის შესახებ, მე თავიდანვე აღვნიშნე, რომ საკრებულოს ვებგვერდზე ერთი თვით ადრე თვის დასაწყისში დევს ყველა სახის ინფორმაცია, სადაც არის მითითებული საკრებულოს ხდომის, კომისიის ხდომის, ბიუროს ხდომის თარიღი, ადგილი, დრო და ასე შემდეგ. მოუსმინოთ თამარს და შემდეგ გიორგის აქვს რაღაც მოსაზრება, აუცილებლად მოგისმენთ.
Ițien tu ara, mocala kebma sa putare upleba, biram de netxirat mogmartave nisini. Mogmartave stand dacă ușire bici, xata joris minda gîtxat. Anu risi upleba, cutare risi upleba ara. Arian tu ara, amishe sa xep informire bule. Amishe sa xep informire bule, arian tu ara mas nam dulat vergat cu timit aroti teoli adami ani tavadu cuvuk etesat moidzeps informatias. Risi upleba, da risi ara. Magram მომართვიანობა სხვათაშორის ძალიან მაღალია ჩვენთან უშუალოდ, იმიტომ რომ ძირითადად იცით მომართვიანობა ხდება სხვადასხვა სოციალური პროგრამებთან დაკავშირებით, უფრო ამ კუთხით შემიძლია გითხრათ და გიპასუხოთ, სადღაც დაახლოებით დღის განმავლობაში კანცელარიას მიმართავს 30-35 მოქალაქე. Უმეტესწილად დატვირთვა მიდის, ესე იგი მომართვა მიდის უფრო სოციალურ პროგრამებთან დაკავშირებით, რომ ისარგებლონ ამ პროგრამებით და ეხლა რა უფლება მოვალეობა გააჩნია თითოეულ მოქალაქეს, ეს ნამდვილად არ არის თვითმმართველობის პრეროგატივა განუმარტოს რისი უფლება და მოვალეობა გააჩნია ყველა სრულუფლებიან მოქალაქეს, ვისაც გააჩნია ცნობიერება, მას უნდა ქონდეს ინფორმაცია რისი უფლება მოვალეობა გააჩნია. დიდი მადლობა, გისმენთ, გიორგი. Peuri răgătiți cu aminte, cam un din ale care dar talian sugat temaze sau pentru că am cerut o bază de informații de o bază de scutășori, cu ani primul bloc de dame ore bloci bloci cu dat unde e modă să trăneț. Mă mintea cu a măsăcle o bază ușoară de tweet martel o bază e sădare scolot imadamiane bis martel o bază vint ușeșa de cu a media și da sacre bolosi scădan tweet martel o bază riz ყველა ჩვენი ამ ქალაქში მცხოვრების და ყველა მუნიციპალიტეტში მცხოვრები ადამიანების მართლობა და როდესაც საუბრობთ გამჭვირვალობაზე და ინფორმირებულობაზე ლოგიკურად გამჭვირვალობა გულისხმობს იმას რომ თუ გამჭვირვალი არის პროცესი შესაბამისად მოქალაქეობა უნდა იყოს ინფორმირებული და ჩვენ ამ სტუდიაში მსხდომება რაც არ უნდა ვთქვათ მოსახლეობამ, რომლებიც ახლა პირდაპირ ეთერში გვიყურებს ძალიან შესანიშნავად იცის არიან თუ არა ისინი ინფორმირებული ქალაქში მიმდინარე პროცესებზე, იციან თუ არა მათ საკუთარი უფლებები და მოვალეობები და მე ლაშასაც გამოვეხმაურები, ალბათ თვითმმართველობამაც უფრო მეტი პასუხისგებლობა უნდა იყოს და უფრო მეტად უნდა უზრუნველყოს ადამიანების, მოქალაქეების ჩართულობა თვითმმართველობის პროცესში. იქიდან გამომდინარე, რომ ეს არ არის მხოლოდ მოქალაქეებისათვის, ეს თვითონ თვითმმართველობაში დასაქმებული ადამიანებისთვისაც ძალიან პოზიტიური ნაბიჯი იქნება და ძალიან ესეთი სტიმულის მიმცემი იქნება უფრო მეტი კმაყოფილი ადამიანის ჩართულობა. Შესაძლებელი არის დღეს ქალაქში ხორციელდება პროექტები, რომლებიც არ არის უარყოფითი და საკმაოდ დადებითი არის, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი თანამოქალაქეები ჩვენ არ ვართ სათანადოდ ინფორმირებული, ქვეყანაში არსებული ზოგადი ფონიდან გამომდინარე და ზოგადი დამოკიდებულებიდან გამომდინარე, თქვათ, ხელისუფლებასთან მიმართებაში უარყოფითად აღიქმება ყველაფერი. ამიტომ მე მინდა თვითმმართველობასაც ვთხოვო, რომ იქნებ დაგეგმონ უფრო მეტი აქტიური მუშაობა მოქალაქეებთან და იქნებ მათ აიღონ ის ინიციატივა, რომ მოქალაქეები ჩართონ თვითმმართველობის პროცესში. აი, როდესაც ქალბატონი შორენა საუბრობს, რომ გამჭვირვალი არის პროცესი, კი ბატონო, გამჭვირვალია, მაგრამ ვერ დაასახელებენ რამდენი ადამიანი ესწრება ხოლმე, რამდენი მოქალაქე ესწრება ხოლმე საკრებულოს ხდომებს, ფაქტიურად ნოლი. დიდი მადლობა. Sari eterși, ma orebel smo usminut, sa gama opși da biset, cu un pirda pire eterși, hart, gismet, da switche gitva. Gismet, cu un pirda pire eterși, hart, da switche gitva. Alo? Tia, gismet. Cam în ciugot, mă găsa un evit. Ce gitva, mă găseti. Da, ușat romomindes, tu are și să-ți lebeli, să crebuie să stau și de mare stanro. Შეხვედრა მოახერხო ან თუ არის დაუშვათ რომელიმე კონკრეტული დღე რომელ დღესაც შეიძლება რომ მოსახლეობა მივიდეს და რაღაც თავის გაჭირება ნუ გასაჭირთან დაკავშირებით რომ გაისაუბროს საკრებულოს თავმჯდომარეს ესე შეკითხვა მაქვს ხვალ მოგზანდით დილის საათებში უმჯობესია და მიიღებთ და მოგესმით გასაგებია, დიდი მადლობა ჩვენი გადაცემა. ესე იგი ჩვენ ახლა მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ ორი დღე გვაქვს მოსახლეობის მიღებისათვის, ეს არის სამშაბათი და ხუთშაბათი, მაგრამ ამ ორი დღით არ შემოვისაზღვრებით ჩვენ ყოველ დღე ვღებულობთ მოსახლეობას. დიდი მადლობა, ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება.
Patono, Vahtan, s-a interesat că nu recomandăție, bine, titlul este Umris Asr Smovisment, am și chit hoastan dacă au și rebit, ra recomandăție psmisem, heli suplebasa da medias, romul pro epocturii Osmati Mușauba. Recomandăție, bine, că am tăușat că eu de vină, dar s-a cumva profesional leptan. Patono, nu mă gândesc, nu, ramădane, tu ai zis că te rai Sagrebulostan, Sazogodovrevi Sapcho, Matan Ușolotan Amsurolovit, Matei Recomendacevit, Halhis Sartulova, Ganjurolovis Haras Gazarda, Uzurulov Pelikneva, Garda Misat Quentan Mușovs, Sagatulov Šempazabelta organizacija, Zalien Valiva Šehdeva, Mogusetgeva organizacija, prezentacija Quentan da Isic, Mogusetgeva profesiul Čevs, Ajam Kolapi, Vala problemi smo Sagorevila. Didi madloba, Georgi Vismet. Recomandăția mediisa da adgilobrivi helisuplebis mușaobisas. Albat, ce-mi țina camuslas ca uimeureb, ce-mi recomandăția tovna moțodeba ikneba, tuit martuelobisa tuisro. Upro ca acti urtes, mușaoba mokalakebis informirebulobaze. Adraulo dotro mokalakeba tuiton moitron, ragați informația, Ist adevitii proiecte, vidogost cu imptanept, am lăbit scorțiel de pe calacii. Icneb miatul dot mokalakev, smoguatul dot cioen, ta icneb cu acțiunobinot, realul dat este proiecte, vi cioen tu iscet teba, ta cioen tu isaris mnișnelovan. Sopo, mi da, unișnul el tiram, da, me picrobro, arasam taurobo sectors, აქვს ძალიან დიდი პოტენციალი იმისა, რომ მნიშვნელოვანი როლი შეასრულოს საზოგადოების გააქტიურებაში და შესაბამისად საზოგადოების ზეგავლენა მოახდინოს ადგილობრივ ხელისუფლებაზე. ვინაიდან ეს ჭირდება როგორც ადგილობრივ ხელისუფლებას, ასევე ჭირდება მოქალაქეებს. Და ძალიან დიდი თხოვნა მექნება, რომ ამ კუთხით გააქტიურდეს არასამთავრობო სექტორი. Რაც შეეხება მედიას, მედიას აქტიურობა არაკლია. Ხოლო რაც შეეხება ადგილობრივ ხელისუფლებას, მას უნდა გააჩნდეს პოლიტიკური ნება და ამ პოლიტიკური ნების გამოვლინება შესაძლებელი არის საზოგადოების აქტიურობით. დიდი მადლობა, გისმენთ თამარ, ოღონდ ძალიან მოკლედ. Ვისარგებლე პირდაპირ ეთერი და ესე მცირედ ლირიულ გადახოვას გავაკეთებ, მინდა გითხრათ, რომ 12 ივლისისთვის დასავლეთ საქართველოსში შემაჯამებელი გამოსვლა აქვს არდგენს და ყველას გელოდებით მალთაყვის დღე პარკში. Გმადლობთ. დიდი მადლობა. Temas დაუბრუნდეთ ბატონოვანო, ისმენთ რეკომენდაციები ეს კოლეგებს და მედიას. Დავეთახმები ბატონი გიორგის ზამთქმას, თვითმართველობა ეს არის საგრებულოს და მერიის მართველობა, ეს არის ხალხის მართველობა. Ამიტომ თუ რომელიმე მხარის აქტიურობა აკლია, მაშინ არ გამოდის ეს სუბასოვანი მართველობა და რაც მეტად არის მოსახლეობა ჩართული აი ამ მართველობაში, მით უფრო ეფექტურია და მით უფრო ხარისხიანია თვითმართველობა და მით უფრო კარგია შედეგები. Აი ამ ყველაფერში დიდი როლი ენიჭება გამჭვირვალობას აი ამ საქმიანობის და ასევე დიდი როლი ენიჭება მედიას, მის თავისუფლებას და მოსახლეობის რაც შეიძლება მეტად ინფორმირებულობას. დიდი მადლობა, ჩვენი გადაცემა უკვე დასასრულს მიუახლოვდა. Თქვენ უყურებდით გადაცემას ადგილობრივი დრო და ჩვენ დღეს თვითმართველობის გამჭვირვალობაზე ვსაუბრობდით. Მე ამით მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.